Kita mi katebs nemesis. Megobrebo. Itsi trase davpikrti. Ras gadao. Ah, ras shurebi dediko. Yes. Ese igi. Ah, vitsi ragatsas daajira ik foto ro akhatia zemot imas. Rase davpikrti da. Is vis tvis ari. Chemtvis dediko vis tvis tveni ketebt gats. Ra gadaego? So hell gamit da imis gamo ro mukhrani ariqo da me ver gaviketebti verapsit. Magis guli ara makise dats amas ro viketeb. Mashinas tams ese vimshvideb ro e buzi mikvens ara ratsa ai amis mskavseps fikrob ro imdeniden smek tskhorebashi gaketebuli ro var vitsi. Moklet. Kho imis tva mindoda megobrebo ro antibiotiki. Წამალი რომ ეყიდა რამე ტაბლეტი ხომ მომივიდოდა ამ ფასში. მეგონა რომ ეგ იყო იაფი. რაციოცებს არის რომ ვიკეთებ. გონი მომივიდოდა 25 ლარში, არ მომივიდოდა ანტიბიოტიკი 5 კაკა. ეს ვიდეოს. სხვადასხვა ძალიან кай ხელი აქვს იმას მუხრანის რო იცოდეთ. არა ვიდეოს. საერთოდ წუხელო გამი, წუხელ არა, წუხელ არიყავი. გუშინ წინ ხო წუხელ გამიცდა. Ara dar var gatsdeniliqo dges mgoni uket viknebodi. Dedika. Ho bicho. Ara dediko kompyuteri ra droisa uke unda davizinot gatso. Gviani mito viketeb nems ro mukhani ara mqavs sva dros anu ki ari 6-is mere magram. Ra vitsi am dromde mogvitsia. Pidas gogo. Pidas gogo. ადასაც მივეცი, ხადას მივეცი. თურა მოქს. ვა, დეკო უყროთ. ესე იგი, სადაა ის დიდი ნემსი ვაჩენო ერთი? სადა იღე მუხანემსები? დიდი. ესა? ო, ესა დიდი. ნახეთ, რამ ხელა ნემსია, რამ ხელა. აი ეც ამოხსნა გაჩვენა. ო, ეს მამას MC. აჰა. ა. ბიჭო, ეგ არის დიდი კი? არა, შანს აქვს. ისე. ანუ ხუთიანის ნემსია. ძალიან დიდი და მსხვილია ეგ. მაგრამ სულის მუხრანი. ანუ MC. მუხა ნახმარი არ გამიკეთო? ო. ხო გახსენი სხვა? ბიჭო. მოხდება იცოდე. გარცხატენ შევეთებ და თავისით გამოირთვება. მაგლედეს. წავედი მეგობრებო, ახლა ამას არ გაყურებინებთ, რა თქმა უნდა. მარტო ნემსი გაჩვენეთ. პატარისა აქვს, ახლა პატარის გაუკეთა მუხანი. ნახეთ. ნეი, შუ პატარა ციცკნა. აი. დიდია. დაიცადე მუხრანი. მე თხილად იცოდე. დაიცა? ნა. ხელი კაი გაქვს, მოგიდო. აუ ერთხელი იმ დიდი ნემსიც რო გამიკეთა, ისიც უნდა მოგიყვეთ, მერე უნდა გაცინოთ. ანუ ვერ ჩამარჭო ბოლომდე და მერე ჩაწია ბოლომდე. ნემსის. აა ნემსის ვერ გავკეთე. აჰა. კაი. კაი. აა ხელი, ხელი, ხელი. მოკლედ ესე და ამგვარად. აი. იგეთი ამები აჩვენთან. როდის მოვრჩები ერთი რომ კარგად ვიყო და კაი ვიდეოები გედევიღო რამე. უკვე მომენატრა კერძების გაკეთება. რა ხანია? ე გქონი?
გუშინ წე. ხო გახსოვთ თქვენ რომ ისა ის გავაკეთე რა ქვია. ვარენიკები ბლომა დრო გავაკეთე. დღეს მოუხარშე კიდე ამათ და ცოტა დამჩა ერთი არა დედა. დამჩა ალბათ ერთი 10 ცალი კიდე. 10 ცალი. ხო და. ანუ მუხრანი მაგ დროს მოგვიწია ჩვენ მაცივრის გაწმენდა. ბუზების არის. გუთხარი მუხრანის რო აქ არ მინდოდა, მაგრამ მაინც არ დამიჯერა და ჩამოკიდა. დედა. რა გინდა დედა? კომპიუტერი არა დედა, გვიანია. ხო და რას გიყვებოდით? ხო, ანუ მაცივარი გავწმინდეთ მაგ დროს არ ყინავდა. გამოვხდეთ რაღაცა და ბავშვიშვილები. რაკნა. საჩუქარი გამიკეთა? მოკლედ აურია ყველაფერი ერთმანეთში და არ ვიცოდი რა რომელი იყო და ესე ვხარშავ დღე დღემდე და დღესაც ეგრე მოვხარშე. თმის კრასკავ ნახე აქ, მაგრამ რა და ვიცი. ჯერ იყოს და მე შევიღებ. აი თვის ბოლოს ხელფასობაზე შევიღებ. და უნდა უყურო. შაქარი არაფერში არ ჩაყარო, პაჭკებით მქონდეს. აი საჩარდო. ჩადე საგმე არ არის ზემოთ ადგილი. მოკლედ ესე მეგობრებო. ადა წამალს შეეშვი. რაღაც ის ხმა მინდოდა კიდე, მაგრამ მუხრანი მაგერ მეორე ბავშვი მიგდო. აგერ ამათმა ველოსიპედი დაამტრიეს. ის გეგას მე რომ უყინე ის პატარა. მოდი. მომეცი. ნახო. უნდა ის უნდა რა ქვია? შესაძუღებელია თუ შესაძუღებელია თუ რა ვიცი რაც არის რა, მოკლედ გასაკეთებელია. ასე უხდება. აი, დამეყარა აგერ ამ გოგო. დედა. დედა. გამ, ადეჯი. დათუნია. აგდია იქეთ. რაღაცა შანს, ხო, მგონი დათუნია აგდია ლოგინსა. აი, ამას მე წავიღებ და გავაკეთე. მოგესწრებით ამგვარად მეგობრებო. ეს ვისი არის? სპირტია დედიკო დადე. აა მე მე მე. მაგერიო მომეწონებს რაც ცხოვრებაში არასოდეს არ მაწუხებდა და აი ეგ მქონდა პლუსი რომ ყოველთვის ვაჯავრებდი ხოლმე ხალხს გოგოებს რომ ეგ არ მაწუხებდა. საერთოდ. ეხლა კიდე ძალიან მაწუხებს ამ ფრიანობა. აი მე ადასაც ამათაც. წუხე მთელი ღამე მქონდა ჩართული მოგიტო ეგ. მაგრამ არ ვატრიალებ. როცა ვთავ ხოლმე, აი იქით გადის და ოდნავ მიბერავს, იმიტომ რომ გეგა ჩემთან რო წევს, არ მინდა რომ რამე ისე ცუდად მოხდეს. მე არ მოხდება. შენ არ ხდება, იმიტომ რომ შენ ჩემთან ერთად თავი. არ მეკბინა. ნოგებინა. ყველა მიყვარს და სულ კვე მე კოცის მაგივრად ამათ. დედას გულზე. მიესალმე დედიკო. ეამასე. ელია გეგა. გამარჯობა მეკობრებო. მოწონე. რა გარახალი. მოთ.